Sandrosan mimartebași, si aflieră, trisit pampers ca dave ciuit. Ucă, vitar de bandele, ne lăta u palsmat loba, ma gisus ro, Sandros, esmis ce mi ucă. Eha, es pe scaun la tava de monos, să le închimbie lia. Bucăți o nebașe. Sandros, zalea nu oți care să cutreviți orbute vi. Amitom cu ala zi, dimat loba, un ce mi-aș mai auzit, să ce creviu. Ძალიან დიდი მადლობელი ვარ თქვენი თანათქმისათვის, რომ ესე დაგვიდეგით გვერდით. ყველა იმ საჩუქრისათვის, რაც ჩვენ გვიჩუქრეთ. უღრმესი მადლობა ყველას. აი ეს არის ჩვენი ახალი საწევი, მე სანდიკო აგწევარ. ძალიან მოგწონს, ძალიან დიდი მადლობა. მაგრამ მე მომეწონა ყველაზე მეტად ტელევიზორ და სანდიკოს ძალიან მოსწონს. ხოდა თვითონ ისაა, ხოდა თვითონ თავს უყურებს. Ჩვენ სოციალურად აუცილებელი ოჯახი ვართ და ჩვენს პრობლემებს დაგვილებს ჩამოგდის წყალიჭერიდან გაფუჭებულება. თქვა უნდა საჭიროებთ რემონტის გაკეთებას, რომლის საშუალება ჩვენ სრულად არ გაგვაჩნია და დიდი იმედი მაქვს, რომ კეთილი ადამიანები კვლავაც დაგვეხმარებიან. ვარავდეთ ყველა უფალს.